სტამბოლში რუსეთ-უკრაინის მოლაპარაკებები უნდა გაიმართოს. მოლაპარაკების დაწყებას გარეთ უკვე 100-მდე ჟურნალისტი ელოდება. დოლმაბაჰჯეს სასახლის მახლობლად უსაფრთხოების ზომები გაძლიერებულია. რუსული მედიის დასის წყაროს ინფორმაციით, რუსეთის დელეგაცია უკრაინის წარმომადგენლებთან შესახვედრად სტამბოლში უკვე ჩავიდა. დელეგაციაში არ შედის ვლადიმერ პუტინი. მოლაპარაკებებს სავარაუდოდ არც დონალდ ტრამპი დაესწრება. როგორც ცნობილია, თურქეთის უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი ეწვევა. მას ანკარაში პრეზიდენტ ერდოღანთან აქვს შეხვედრა დაგეგმილი. გასული კვირის ბოლოს რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა თავად შესთავაზა უკრაინას მოლაპარაკების განახლება, როგორც გაირკვა რუსეთის დელეგაციას პუტინის თანაშემწე ვლადიმერ მედინსკი უხელმძღვანელებს. დელეგაციის შემადგენლობაში ასევე შედიან საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მიხაილ გალუზინი, რუსეთის შერეხებული ძალების გენშტაბის მთავარი სამმართველოს უფროსი იგორ კოსიუკოვი და თანდაცვის მინისტრის მოადგილე ალექსანდრ ფომინი. რუსეთის პრეზიდენტმა უკრაინასთან მოლაპარაკებებისთვის ექსპერტთა შემადგენლობაც განსაზღვრა. CNN წერს, რომ თურქეთში გამგზავრებას არც ამერიკის პრეზიდენტი გეგმავს, თუმცა მანამდე დონალდ ტრამპმა უკრაინისა და რუსეთის მოლაპარაკებისთვის სტამბოლში ჩასვლა არ გამორიცხა. დონალდ ტრამპის სპეციალური წარმომადგენელი სტივ უიტკოფის განცხადებით, მოლაპარაკებებისთვის 16 მაისს სტამბოლში სახელმწიფო მდივანთან ერთად ჩავა. მარკო რუბიო ამჟამად ანტალიაში იმყოფება, ის ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების არაფორმალურ შეხვედრას დაესწრება.